récemment. Bu hesabın patisyonunu görürüz Tanrı Bav. Best friend walks with us, no matter what this is, as a good walk, some of the anime, I'm not going to please edit, because it's not your school, as a good option, but I'm the leads, no mistress, Kadavlet, Kadit, have you met Staman, David, that was the last time you were there. Sanam, Oshua, Kadavlet, Yuros, Mistress, it was a good Sakit, have you met that? Gavaket, Obatara, Kanskaleva, Kanmateva, Sakit, Kefeva, Vate, Berwals, საქართველოს პარლამენტში დავარაუდებ ღონისძიებაზე საქართველოს პრეზიდენტის ყოველწლიური მოხსენებით გამოსვლის გამოყენებით. ამ საკითხზე მოხსენებად იყო საუბარი, კონსულტაციები. ჩვენ გუშინ ჰქონდა ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე პოლიტიკური დებატები. საკითხზე, რომელიც უშუალოდ ეხება სწორედ საქართველოს პარლამენტის და საქართველოს პრეზიდენტის ურთიერთობას. ამ დებატებმა აჩვენა ის, რომ საქართველოს პრეზიდენტი და მისი გუნდი ჯერ კიდევ არ არის მზად მიიღოს გადაწყვეტილება, რომელიც არის სწორი გადაწყვეტილება, სადაც ნიშნავს პარლამენტისთვის იმ უფლებამოსილების დაბრუნებას, რომელიც პარლამენტს ეკუთვნის და პარლამენტის მეშვეობით ხალხს ეკუთვნის. საქმე ეხება მთავრობის შექმნას და საქმე ეხება იმას, რომ ვერავინ ქვეყანაში ვერ უნდა შექმნას მთავრობა პარლამენტის დაბრუნების გარეშე. ამ საკითხზე გუშინ იყო დებატები, რომელმაც ყველას დაანახა პოზიციები. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა. ამიტომ მე მინდა გავცნოთ საპარლამენტო უმრავლესობის გადაწყვეტილება მის შესახებ, რომ ჩვენ პარტიის ვცემთ საქართველოს კონსტიტუციას, ჩვენ პარტიის ვცემთ ყველა ინსტიტუციას, რომელიც საქართველოს კონსტიტუციით დაასაზღვრული, მათ შორის პრეზიდენტის უფლებებს, რომელიც წერიან დასწავლებულ კონსტიტუციაში. მაგრამ ამასობაში ჩვენ პარტიის ვცემთ საკუთარ თავსაც და ჩვენ გვინდა, რომ შედგეს საქართველოს პრეზიდენტის მოხსენება საქართველოს პარლამენტში. პარლამენტში, რომელიც არის სათანადო უფლებამოსილი დახმარებული და არა უბრალოდ ადამიანების ერთობა, რომლის გადაწყვეტილებაც პრეზიდენტს შეუძლია ეს პირობად შეცვალოს. შესაბამისად, ჩვენი პოზიცია ასეთია, რომ საქართველოს პრეზიდენტს და თავმომდევნო მიეცემა საშუალება პარლამენტში გამოსვლის თავისი კონსტიტუციური უფლების აღებლობის, მაგრამ ეს მოხდება მას შემდეგ, რაც ან კონკრეტულ საკითხზე მიღებული იქნება პარლამენტის მიერ სათანადო გადაწყვეტილება, ან როდესაც სრულიად ცალსახადო კაფეოთ იქნება გამოხატული პრეზიდენტის და მისი პოლიტიკური გუნდის პოზიცია ამ კონკრეტულ საკითხზე პარლამენტისთვის უმუშევრობის დაბრუნების თაობაზე, რაც პარლამენტს ეკუთვნის. ეს რა ამ დღეში მოხდება, ზუსტად ვერ გეტყვით. ჩვენ დაინტერესებული ვართ, რომ სწრაფად მოხდეს პოლიტიკური შეთანხმებაც და გადაწყვეტილების მიღებაც, რაც შეეხება პრეზიდენტის გამოსვლას პარლამენტში. ეს მოხდება მხოლოდ მას შემდეგ. შეგახსენებთ, რომ ეს საკითხი დარეგულირებულია საქართველოს კონსტიტუციით და საქართველოს პარლამენტის რეგლამენტით. კონსტიტუცია არ განსაზღვრავს არანაირ კონკრეტულ თარიღს ასეთი გამოსვლის. რეგლამენტში არის ჩანაწერი, რომ როგორც წესი საგაზაფხულო სესიის პირველ სხდომაზე უნდა მოხდეს ასეთი გამოსვლა. პირველი სხდომა ჩვენ ექვსი ჰქონდას, რომ წარმატება როგორც წესი ისედაც იყო წარმატებული, როგორც ამას მოითხოვს ეს ჩანაწერი. შეგახსენებთ იმასაც, რომ ტრადიცია წინა წლებში იყო განსხვავებული, ზოგჯერ პარტიის ბოლოსაც უსულა პრეზიდენტი პარლამენტში, ასე რომ ამით რაიმე განსაკუთრებული არ ხდება ფორმალურად და სამართლებრივად. ჩვენ ვართ კანონის, კონსტიტუციის და რეგლამენტის ფარგლებში, მაგრამ პოლიტიკურ პროცესს აქვს თავისი ძალიან მნიშვნელოვანი დატვირთვა და ჩვენ გვინდა, რომ იმუშაოთ ისე, რომ ქვეყანას ჰყავდეს მართლაც ღირსეული პარლამენტი, საკუთარი თავის პატივისცემელი პარლამენტი, რომელიც პრეზიდენტსაც მოუსმენს და თავის სხვა ფუნქციებსაც აღასრულებს
Անդրադառնալ իմ ճարճուղի իմ նորմերի ասած կոնստիտուցիական սահմանումն ասած էլեմենտարული սաղի ազգի։ Մե միուղելով ուշինների դեպատերպիս շետենատ կամուկեքին իսկուրատիսա, առու արպես եմ իսկուրան կանցխովիլի, լիրոմ ոլդիկ ուրի շետարտումա շեսած լնդենիա, դա ամուսպիս ուզատվարդ, ունցա ամստա Thank you.